მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. Დღეს ჩვენ ვიმყოფებით ხონის რაიონის სოფელ გორდში. Territorialat es gakhlat sakartvelosh erteti tavsilamazit gamorchveuli adgili sadats debareobs samegrelos tavrebis dadianebis sazapkholo rezidentsia mat sasakhle unikaluri buneba alpuri zona akhlas am sofels amavedros da chven ekha movedit evropashi erteti unikaluri kanionis okaces tsalvardnelis sanakhavat abosuli vart khonis rayonis sofel gordshi აქვე მდებარეობს ასევე გვერდით ხონის რაიონის სოფელი კინჩხა, სადაც მდებარეობს ასხის ალპური საძოვრები და ერთ-ერთი უგემრიელესი ცნობილი ასხის სულგუნი საწარმოებენ მეცხვარეები და წემსები. ან ლამაზი ბუნებაა და აბა წავედით და დავათვალიროთ. ხო არა, დროებით. ეს ბილეთი შეიძლება რა ვიცი? შენ მაგრამ წალვარდნილზე, ანუ და მოკლედ ესეთ სიტუაცია გვაქვს. ხონის რაიონიდან, ხონის რაიონული ცენტრიდან აქამდე არის დაახლოებით 17 კილომეტრი და არის რაღაც გარკვეული ტერიტორია, სადაც შეიძლება მანქანით მოსვლა, ანუ საავტომობილო გზარი ოფიციალურად და შემდეგ არის საცალფეხო ბილიკი, რომელიც ამ სამანქანო გზის დამთავრების შემდეგ კიდევ უნდა გავიაროთ კილომეტრ ნახევარი დაახლოებით საცალფეხო ბილიკი. Да, ეს ერთი მომენტია რა. ალანდი ერთი მინიმუმ ეს ფაილს უკავშირდება. ალანდი ერთი 60 მეტრი ხნევა? მე და აი 60. 60 და აუ მაგარი. აუ იქ უნდა დავდე, აქ რა სწორად. იქა ჩასუდა ბუნება და ის. ნუ აქანე. Ela ia. No canal, viu? Михаил, помогите. Рядом цохребули сахея, там важно. Айс, чанс. Эгэти. Thank you.
მოდის მე თუ მოგრა ჩვენ ოკაცეს კანიონის ყველაზე ღრმა წერტილზე ვიმყოფებით ამჟამად. შეგვიძლია ავიღოთ კადრი, ოპერატორს თქო აიღოს კადრი. აი აქეთ ხვიდან გადავიღოთ დაახლოებით 170-180 მეტრამდე არის სიღრმე მთელი კანიონის ხეობა მთლიანად. საერთოდ ჩვენ ახლა უკიდურეს სიმაღლეზე ვიმყოფებით. შემდეგ აქეთ რაკურსი გადავიღოთ, აუცილებლად დავაფიქსიროთ. ჩვენ ასე დავგვარად ჩვენ მომინახულეთ ხონის რაიონის სოფელ გორდის აი ეს ღირსშესანიშნაობა. მოგეხსენებათ კიდევ ამის გარდა მატულის რაიონში სოფელ გაჭედილში არის იქ გამოქვაბულები, მოედინება დინარე, იქ ძალიან დიდი სილამაზე გველოდება კიდევ წინ. საუმალოდ. ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით ოკაცეს კანიონის სასტარტო ტერიტორიაზე, საიდანაც შედიან ტურისტები. დავამთავრეთ მოგზაურობა და ვეშვებით სოფელ გორდისკენ, დაბლობისაკენ და ჩავალთ ხონის რაიონის ცენტრში. დღეისათვის ამით კმარა, გემშვიდობებით, დროებით, მომავალ შეხვედრამდე.